ამჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. დაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. Argumentebi, Tia Sicinaustan, Hovul Sahamus, Maestruze. Salam și dobisa, Sakmaudum Zimeda Dazabuli, Kaviris Bolus, Dresazoga Dobam, Kidep Erti Ahalian Bavishaito, Levan Gacicilaze, Coca Gunzaze, Kahamikaia, Levan Chikoaze, Kartuli Partis, Evrebia Vararian. Odstex mai zganutarebu Mamolene Marogorz, Chans Kavali, Kartul Partias at Statro. Meores Hriu, Kuris, Kuris Bolus, Ertebuli, Data Biselci, Dres Kartul Medias, Dazazoga Dobam, Suhnidarom, Misigan Tradebam, Tvane Shuks, Argulis Hoda, Pasmagan Martarom, Zalis Gadamete Baiho, Sheshpote Bagamut, Dak Arguli, Adamiane Bispedze, Hazigausok. Dar romelime politicuri partii și cupistul persoanei spardăceras, de ivarauda protestis gamum hatoileb șoris, procesis zala dobrevi ganitare bisurvili. Ramat stabat burgeanadis cu etri reacția gamoituia. Evrocav și riki, șuale durdas cu nas debzda umet estila de guacritică psihola isa, kitri cioni gada celis bzgelo bisaganic neba David Amiregi bida zura bigueva, etmanti spiri spiri debate pe mevartie si cineva tot cu enucure pe argumente psa dați gans cu abulia si sconia de mianebi, sa cu tare argumente psi țeave. Așa se tocmai nucurat argumentele, de ce anigă dacă mi-ți stumne biarian, am șem toți psihologe bibatane zura biguava de patone dau uita mi regi bise am știut bise patone bă, zălian didi ma adlobaro, ma bobi zălte chiar ce anigă dacă mi-ți stumne bii, am etam pabit albat să cumva da zabuli ca bira conda, are mai tot media să șoale bise argument gelab, are mai să zuga doi pasat politico se pasat, da am curis bolos, argi ikne pota și jambe bă, cu elam avulani smagram, arbitri romeli ma avulani dan da, vici cum toro trevandeli trevand să cumva da turtuli argument da. Ახალი ამბები მაჩორის ქართული პარტიის რიგებს გამოაკლდა ლიდერთა ერთი ნაწილი მე ჩამოვთვალე ეს ლიდერები ლევან გაჩეჩილაძე კოკა გუნცაძე კახა მიქაია ლევან ჩიკვაიძე ქართულ პარტიაში რჩება ნაწილი მეორის მხრივ ჯონ ბასმა გარკვეულწილად განმარტებები აკეთა 26 მაის გაკეთებულ მის განცხადებასთან დაკავშირებით და პლუს ამას გუშინ ევროკავშირის შუალედური დასკვნა, რომელიც გამოქვეყნდა და რომლის პრეზენტაციაც გუშინ იყო საქართველოში. Ყველაფერზე უნდა ვიმსჯელოთ საერთაშორისო თანამეგობრობის დამოკიდებულება 26 მაისთან დაკავშირებით, როგორია გამოხმაურებები, რა პერსპექტივა გველის ყოველივე აქედან გამომდინარე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. პირველ რიგში მე მაინტერესებს თქვენი აზრი, მოვისმინო, მოსალოდნელი იყო თუ არა ქართული პარტიის რიგებიდან გარკვეულწილად ლიდერების ერთი ნაწილის გამოყოფა. ბატონ ზურაბ, როგორ ფიქრობთ? Ჩემი აზრით აბსოლუტურად მოსალოდნელი იყო, აბსოლუტურად ლოგიკური იყო ეს პროცესი. Არა მარტო მოსალოდნელი იყო, რომ ქართული პარტიიდან თქვენ ძალიან მარტივად ამბობთ, რომ ქართული პარტიიდან ლიდერთა ერთი ჯგუფი წამოვიდა. Შეიძლება ითქვას, რომ ქართული პარტია დაიშალა. Ну, იქ რჩება ეროსი კიწმარიშვილი, სოზარ სუბარი, ირაკლი ოქროაშვილი. ისეთ რა ეს პროცესი გაგრძელდება ირაკლი ოქროაშვილის რამდენიც მე მახსოვს, ირაკლი ოქროაშვილმა გააკეთა განცხადება, რომ მე მოვიცლი და გავაკეთე სპეციალურ განცხადებას ქართულ პარტიასთან ჩემი მიმართებასთან დაკავშირებით. ესეთი რამე თქვა. ესე რომ მოსალოდნელი ირაკლი ოქროაშვილიც ასე ვთქვათ გავიდეს პარტიიდან? А сулац არ არის გამორიცხული რომ გავიდეს პარტიიდან მით უმეტეს თუ იმ კომენტარებს გავითვალისწინებთ რომელიც ვან თქვა უკანასკნელ ხანს რომ მე დაუჯერე ვიღაცებს ჩემს ახლობლებს თუ პარტიის წევრებს რაც არ უნდა გამეკეთებინა ეს ნიშნავს რომ იქ არის სერიოზული კონფლიქტი ირაკლი ოქროაშვილს აქვს თავისი სრულიად განსხვავებული დაუჯერა ამ შემთხვევაში მაგას ვერ გეტყვით ასე იგი ვის დაუჯერა ვინ იყო მისი მრჩეველი მაგრამ ირაკლი ოქროაშვილმა ყველაფერი ამის შემდეგ გააკეთა ისეთი ნაბიჯი რომელიც ქართული პარტიის არც ერთი წევრი არ დაუჯერდა ასეთ ნაბიჯს მხარს როგორც ჩემთვის მე რაშიც მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ეს ერო იმ ნაბიჯს გულისხმობ როცა ირაკლი ოქროაშვილმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ რომ საქართველოს ხელისუფლება აძლევდა ჩეჩენ არა მარტო თავშესაფარს აძლევდა არამედ ჩეჩენ სამხედრო პირებს აძლევდა ეგრეთწოდებულ დერეფანს და ეს ძალიან თვითონ მოვლენა არის ძალიან მნიშვნელოვანი
Da, titon escceva, hot salsa ca ceileva, dar nu mai știu. Am în muachtine, e doar distanțele, pe cartul partii, sunt în acel țară, să dai. Aram gonia, am hot, dar am muachtine. Aram gonia, croșul, mă gaga, că te-ai distanțat. Aram gonia, cartul partii, situația, gansa zurului, mașiem de grație, iroclio croșul, mă gaga, că te-ai gansa de vorbă, ce am obis. Mere mașiem de greu, cartul partii, am gaga, că te-ai gansa de vorbă, uzda, hot, și cneba, riscul izdre. Mere cartul partii, am verșeta, ta burgeană, zestan. Da, verșe urta, sa. Tumsa me ucanascăl has, movismine, kitsmarișvilis, camosula, tkves, tkves, maestro se trci, șalura mișul. Subiectul ascrși, da? Ia subiectul ascrși, sada ci sam bumsulum, čuen še, še, zalian veca de to, še, še, verte budit, da, erto blivat, kuemokme da, se utkot, sahal cu krebas, da, ne, tat bagram, me, zalian kargat maxos. Eros Kitzmarishvili gamosula sahalho karebis im akciaze, sadac man pirvelma ganatskhada cheres sheertebis asve tvkva zalien iseti kulisamachuqebeli scena rotsa burjanadze da gachechivadze ertmanets esegi kho gadaekhvien da amis shemdeg Eros Kitzmarishvili aketebs ganskhovebul ganskhadebas tu gaxsot es ganskhadeba ari rom 25-shi isini ak ki ar tsqdeba am drus act gana nis halki vins sahalho bro იმას ხარს უჭერს ეს მოხდება ავლაბარში ეს უკვე იყო დაპირისპირება ესე იგი უკვე გამორიცხული იყო თუ მანამდე არ მოხდა კიდე კონფლიქტი უკვე გამორიცხული იყო სახალხო კრებისა და ქართული პარტიის გაერთიანება ამ მომენტში კონფლიქტზე როცა საუბრობთ არ უნდა დაგვავიწყდეს კოკა გუნცაძის ფაქტორებს როდესაც ის ერთი მხრივ გაურჩინარებული იყო მედია საშუალებებში წარჩდებოდა არ აკეთებდა კომენტარებს საჯარო კომენტარებს საუბრობდნენ იმაზე რომ ის წამოსული იყო პარტიიდან ესე რომ ვთქვათ და ეს ეხებოდა ოქროაშვილის და ერთგვარ გუნცაძის დაპირისპირებას იგივე ბურჯანაძის ფაქტორთან მიმართებაში. Იცით რა, ეს ბევრი ჭორები რომელიც გაზეთში, ტელევიზიაში, ჩვენ არ მოგვისმენთ. მოკლედ ბურჯანაძე იყო განხეთქილების ვაშლი ბატონო ზურა. არ მგონია რომ ბურჯანაძე ყოფილიყო განხეთქილი. ბურჯანაძეს ერთ-ერთი ფაქტორი იყო, საერთოდ პოლიტიკურ ბრძოლაში და პოლიტიკურ ცხოვრებაში არის კონკურენციის თუ მარტივად ვიტყვით და ძალიან რბილად კონკურენციის მომენტები არსებობს და ყველა პარტიას აქვს დიდი სურვილი რომ რაც შეიძლება მეტი მომხრეები მოიზიდოს თავისკენ. ბურჯანაძე და ქართული პარტია ეს ორი ძალა ერთი და იგივე ამომრჩეველზე იჯდა. Შეიძლება ასე ცუდად თქვა, მაგრამ ერთი და იგივე ამომრჩევლის მიმართ ერთი და იგივე ელექტორატი ყავდათ, ერთი და იგივე თაროზე მუშაობდნენ ორივე და მათ ჰქონდათ სერიოზული კონკურენცია. Da, mohta ise ro kartulva partia man konkurentsiashi seriozulad tsaago. Da Burjanadze moigo. Mere bolus vin moigo, vin tsaago es kide sva sakitkhia, magra am situatsiashi kartuli partia iqo tsagebuli. Meore ai dashvebebis momentze ro laparebo. Yo khedavat, imshe ro Burjanadzis mimart arshenelebula kritika, tundats 26 maisis shemde tken fikrobt, rom am or subyekt, politikur subyekt choris damartskhebulad mains kartuli partia. Kartuli partia gamovida medartsmunebuli arameshi. Ki, Burjanadzis mimart arshenelebula kritike, iqo kritika Burjanadzis mimart, tuntsa Burjanadzem tavina rotsa davijat is sheuerta opozițiul moțiunilor, bas critica, canus a zburat la Didi, odată tu găsești pirul aprilis acțiile, zi mai sus stoi na autehes, magram aprilis acțiile vis bolos, mai sus zic adamen nu bude bune, nu mădlo bas eu nu bude nevoie odne. Așa tis metamorfoză moxta, amis garda, tu ai găsit deva trum, câți mărișvili smivar, da, zara na calebi agresia i coda, are mai tot câți mărișvili smivar, agresia ucruvașvili smivar, tico să cam o seriozuli agresia, cartuli partii, și mai gelo băie, ori lideri smivar, seriozuli agresia i coda. Ese rom, ro, ce în ro, ese că armot genis meșe obit gawa, că tot analizezi, citra, amati și erteba, e realura, tu moxte, moxtari, amati și erteba, es dit zalas mai insul de agro, deși el e am gebiani copilul, politehnologii, toate astea. Ar muhta e șerteba, magna ar muhta e situația și rocartului partea, ucoț a gebului. Isi comisului, burgeana ce stă, da, mimida, da, plus că este tiramiga, da, ce stoma e, e absolutul ce stoma, tot să vângam uați ca da squadre, vidre, isdre, romesat, acțiunea organizatorului, țar muad gebi. Ca să gebi, baton da, uite, cu un twist record ca scartului partei, sa ghe, sau grupne nimazerom, es partia, tavidan, vegan, zirul, e comis twist rom, da, ișle, potezerom. Partia ar dașlila, partia este europeană, am să-ți scadeben, partia este ce bine, liderii națiili, igive, sozar sub barieră, se chitmări și lirac, le-o cruașvili, va grab partia datova, ram de nimeni lider, mă face ori, le-o anga ce ci lăsăm de coca cu un sa-ți. Musa odnili, hoi să-ți cam tare, ba, mulenebis. E citra,
Nu, certi mearevar suras oponente, dar surara ce-mi oponente. Ce-mi oponente, cu oponente, pe racat, concretul s-a chitat dacă și rebitarea. Magram. Jelu Ben Holme, da, ragaț analista Keteben, aram harebi, aram et neutraluri halhi. Profesionali, bibtko, psihologi, conflictologi, birato, imitoro, rocam harebi, harebi, șeba, șehten, da, isau bruna, reaș, da, rebit, șuit situație. Și urcat, conflicti se escalează, mohta, ara, esegi, harita, șehvedra, rom, erti, erti, haris, ucers, haris, da, meure, meure, haris, ucers, haris, es destructiulie, da, hot conflicti se escalează, ucers, ide, hels. Asta e, am vitare, ba, șehla, ჩვენ პროფესიონალები ვართ, ფსიქოლოგებიც, კონფლიქტოლოგებიც და არ დაუშვებთ რომ ვიყოთ მხარეები. Საერთოდ არა ვართ მხარეები, არა მე მგონი და მით უმეტეს ამ სიტუაციაში. ესე იგი ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ. Დე ვიმსჯელოთ. Ეხლა რა შეეხება აი ამ სწორედ ნეიტრალურ იმაზე პოზიციაზე მოგახსენეთ, არა თქვა ამ შემთხვევაში პროფესიონალების და ექსპერტების, მაგრამ ექსპერტებსაც ხო შეიძლება გააჩნდეთ სხვადასხვა დამოკიდებულება და წარმოდგენა რიგ საკითხებთან მიმართებით ბატონო და სა დამაზე, მაგრამ ექსპერტს აქვს უნარი და უნარჩვევა და პროფესიონალიზმი, არა რომ შეძლოს ესე იგი ეგრეთ წოდებულ, ვიცით, განყენებულ პოზიციაში დაყენება თავის და ემპათია იმ ნაწილთან საზოგადოების, რომელიც არის ნორმალური ადამიანები, არაპარტიულად დაყოფილი, არამედ ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი ელექტორატი ამომრჩეველი, არა? Და ამ ელექტორატის პოზიციიდან და მისასარგებლოდ, არა? Იმიტომ რომ ეს არის ქვეყანა. Ქვეყანა არ არის პარტიულად დაპირისპირებული ხალხი, არამედ არის ელექტორატი ნეიტრალური, რომელსაც შეუძლია მივიდეს საარჩევნო ყუთთან და გააკეთოს არჩევანი. Დიახ. Dar roșia, ce am tăcut partii epșivart, dar erti ert partii se înfrumă meuri meuri. Și carcioni ar câte bai, carcioni câte te bolie, dar ich te bai ubralot. Așa am tăcut că îi dăert cel da dasture bai, și nici opnisa amatu im jucupși. Ei bătun. Da, mașin gama dușru, arcioni ne bise arto tar tar de bai, dar totalitarismi. Așa rom, democrații ulu cu ei că de bai, normaluri cu ei nebiro. Ig, zălian didi criticuli, mas arseops neutraluri electorat. Ce întâne se tim cumbarul? Halchis, arseops criticuli masa de cultura, experte bis neutralubis, medii neutralubis. Gesmit ho. Rato, pentru că este neutraluri, obiecturi, așa cum ați experte, bine analiticoși, bine de media, am să xureba să oret musahleu pas. Ara partii, am să aramet musahleu. Asta gebe. Adamia ne biromle bicam, şi pentru că vaşi acritica, dar chiar şi pule biscar că ugadat scoate. Asta aici mă bat tuara, mai întâi mai întâi, moti na aflat că am xare şi. Ara. Asta aici mă bat reandel să zică doar. Aia masu am polarize bolia, să zică doar, bă, da, ce e ni problema, da, patologia, să iert tot cartul politic, îți spun mereu, să amasii rog, el am xare şi unda şi atrios. Ადამიანი თავის პარტიაში. Ესე იგი, ნუ მე არ ვლაპარაკობ ახლა რაღაც კონკრეტულ პარტიას, არამედ მხარედ გახარდ. ხო, აი ეს ტენდენცია რო იყო მხარე, არა და მაინც და მაინც აი პოლარიზაცია არსებობდეს და ეს არის პოლიტიკა, ეს არის არა პოლიტიკა, არამედ ეს არის სოციალური შიზოფრენია. Normaluri, ქვეყანა ასე არ ვითარდება და ვერ ვითარდება. Ანუ ჩვენ ახლა დავაკვირდეთ რა თქვა პარიზიდან, ესე იგი ოქროშულო. ოქროშულო, კი ბატონო. Მან და ოღონდ ჯერ მითხარი სოციალური შიზოფრენიის სტადიაზე მიყვარდა. Რა თქმა უნდა, ესე იგი მე მგონი დასაბმელები ვართ უკვე, არა ისე იმაზე ვართ. ოქროშულმა თქვა ასეთი რა, მან დაყო სამ ნაწილად ხალხი. Ერთი ესე იგი ხელისუფლების მომხრე, მეორე ოპოზიციის მომხრე, ანუ ნუ მისი ალბათ უნდა ვიგულისხმოთ, ხო? Da, მესამე ნეიტრალურები და ნეიტრალურებზე რა თქვა? Რომ თქვენ გაცლებით უარესად იცხოვრებთ, არა? Აი თუ ნეიტრალურები დარჩებით, ვიდრე ახლა ცხოვრობთ. Ხო გახსოვს ზურა? პარიზიდან რო ქონდა იმას. Აი ეს ახლა უყურეთ ამით რა თქვა? Ამით ის თქვა, რომ
ესე იგი ამ სიტუაციაში არ შეიძლება იყოს ნეიტრალური ადამიანი. ესე იგი ფაქტიურად ხაზი გადაუსვა არჩევნებს. არ დგება კონკრეტული მომენტი და ხშირად გადაწყვეტილი მომენტი რომ ნეიტრალურობა აღარ არის გამოსავალი. ეს ხო მე მგონი რომ ეს არ არის როგორ გითხრათ ოქროაშვილის მხრიდან გააზრებული სიტყვა. ეს არის მისი ქვეცნობიერი განწყობის გამოხატულება იმ შეელობა რა ეს სამ კატეგორია დაყოფა ადამიანებზე და ნეიტრალებზე თქმა რომ თქვენ ახლა რეპრესიები არ შეგეხება და არ დაიჯებით, მაგრამ გაცლებით უარესად იცხოვროთ ვიდრე ახლა. რატო? იმიტომ რომ ნეიტრალიზები ხართ. ამითი მან თქვა რომ ის არის ფაქტიურად მომხრე პოლარიზაციის კიდე უფრო დაყოფის არა რაღაც სამოქალაქო მღელვარების დაპირისპირების და ალბათ სისხლის. ეს მხოლოდ ოქროაშვილის პრობლემაა ბატონო. არ არის მარტო არა ეს რა თქმა უნდა ხდება. ხელისუფლებას აწყობს რა იცით მომხრეები. არა ეხლა ეს უბრალოდ პათოლოგია არის, იმიტომ რომ ხელისუფლების მომხრე ასეთი ცნება პოლიტოლოგიაში არ არსებობს, არც სოციოლოგიაში. ასეთი ცნება არსებობს საბჭოთა კავშირში, მაგათ ერქვა ხალუისტვა, არა, პათხალიმი. პათხალი მოდის ათხალუია. არა და ეს მხოლოდ საბჭოთა მოვლენა იყოს. თქვენ რომ აი ვინმე თქვა ნორმალურ ევროპელს ან თუ გნებავთ აზიელს, არა აღნიშნულ ან აფრიკელს, არა, უთხრათ რომ თქვენ ხელისუფლების მომხრე ხართ, აი უბრალოდ რომ ეკითხოთ, ხო? ეს გაუგებარი შეკითხვა იქნება. ესე იგი ნორმალურ ადამიანს არ ესმის ეს შეკითხვა რას ნიშნავს. აი საბჭოთა კავშირში ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, იმიტომ რომ თუ არ იყავი პათხალიმი არ ქონდა სამუშაო. არ ქონდა ესე იგი არანაირი შანსი თქვა ზდის არა, იმისი რა ქვია პროფესიული. საერთოდ არაფერი არა, პათხალიმი უნდა ყოფილიყავი და თუ არ იყავი შეიძლება დაეხო. გასაგებია. ეხლა უყურეთ ხაზგასმა ოქროაშვილისგან აი ამ რაღაცა სრულიად ჩემთვის ესე იგი ნუ სახტად დავრჩი ამას რო უსმენ. იმიტომ რომ ესე იგი ამ ადამიანს რომელიც მინისტრი იყო, საერთოდ გაგება არ აქვს რა არის სახელმწიფო, რა არის არჩევნები, რა არის საერთოდ პოლიტიკური პროცესი, რა არის დემოკრატია. იმ ხელისუფლების წარმომადგენელი იყო, რომელიც დღეცაც ასე იმ კურსად არის დაგენდავი. ესე იგი ანუ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც არ აქვს გაგება რა არის სახელმწიფო. მე ეჭვი მაქვს რომ ეთყობა ბევრ მათგანს არ აქვს, იმიტომ რომ აი ასეთი გაგებით არა, ასეთი ცნობიერებით ადამიანი იყო მინისტრი. ხო, ესე იგი, ეს არის ნონსენსი, იცით? ეს დაახლოებით იგივეა, რომ აკადემიაში მიიღო, თქვათ, ადამიანი მათემატიკის აკადემიაში, რომელმაც არითმეტიკა არის, იცით? კი ბატონო, ბატონო. ორჯერ ორი სამი გონია. კარგი, ამ შემთხვევაში ირაკლი ოქროაშვილი აღარ არის ხელისუფლებაში, მაგრამ თუ ხელისუფლებაშიც ისეთივე ადამიანები ხართ, რომლებიც ესე ფიქრობენ, ეს ალბათ არის ტრაგედია. ხო, შეიძლება ეჭვი შეგეპაროს, არა? იმიტომ რომ, იცით რა, აი Facebook-ში მაგალითად მე ერთხელ დავარქვი Facebook-ში პატარა საბჭოთა კავშირი, იმიტომ რომ არის ეგეთი განწყობა, იცით, რომ შენ უნდა იყო ესე იგი, ნუ პატრიოტი, ხო? ესეთი, რა ქვია, ურაპატრიოტი. ხო. უნდა, ასე ვთქვათ, კარგად შეხედო ადამიანებს, არა, ვინ არის პატრიოტი, იმ ჯგუფში შეხვიდე. შენ თუ პატრიოტების ჯგუფში არ შეხვედი, არა, იქნები გარიყული. ან მოღალატე. ნუ მოღალატე არა. აგენტი? აგენტი არ ამგონია, მაგრამ გარიყული იქნები და ეს გარიყვა შეიძლება, ასე ვთქვათ, ცხოვრებაშიც გადმოვიდეს, იმიტომ რომ პატრიოტიზმი ვინ საზღვრავს და როგორ საზღვრავს ესეც საინტერესოა. ვირტუალური სივრცე ხშირად განაპირობებს შენ წარმატებას არავირტუალურ ცხოვრებაში, არა? ეს არის საბჭოთა კავშირი. და ესე იგი, ეს რო საბჭოთა კავშირია და რო ვერ ვიტანთ ჩვენ ნეიტრალურ ადამიანებს, ეს არის, იცით რა? ეს არის მთავარი, მე მგონი, ფუნდამენტი, ესე იგი, მართლა ჩვენ ინტერესს. გასაგებია, ბატონო დავით, ესე იგი, ჩვენ ცოტა სხვაგვარა წავედით. საერთოდ განადგურდით. გადაცემის ფორმატი ცოტა სხვა წავედი, სხვაგან წავედი, მაგრამ საინტერესოა ამაში ჩემი ძლიერ წამოყვეთ. არა, შეიძლება კიდე ერთი რამ თქვა იმაზე, ოქროაშვილზე, არა? უფრო ოქროაშვილზე კი არა, აი პირველი დღე, როდესაც ქართული პარტია, აი მე რადიოთი უსმენდი, არ მაქვს უსმო ტელევიზიით, პირველ განცხადებებს. ნომერი პირველი, არა, ისა დებულება ამ პარტიის იყო რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესება. რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, არა? ეს არის სტრატეგიული საკითხი საქართველოსთვის, მაგრამ როცა პარტიის ამოცანა ნომერი პირველი ეს არის, მტერთან ურთიერთობის გაუმჯობესება და მანამდე არ აყალიბებს არაფერს, ჩემთვის გასაგები იყო საერთოდ ამ პარტიის მიმართულება. ანუ რა, რუსული? და როდესაც ოქროაშვილმა დაუმატა ის, რომ ჩვენ ამერიკელებს უნდა გადაუკეტოთ, ესე იგი ონკანი, აქ სრულიად ნათელი გახდა, რასთან გვაქვს საქმე. ეხლა როდესაც ასეთი პარტია, რასთან? დავაკონკრეტოთ ბატონო. არა, რუსულ, პირდაპირ რუსულ ორიენტაციასთან, ბანკის ის ხეობას და ეხლა ბოლო განცხადება
დამოკიდებები საერთოდ ეს არის кошмар. კი ბატონო. ესე გასაგებია ქართული პარტია რა არის. აქამდე ქართულ პარტიას ალბათ ჰქონდა შედარება შენიღბული პოზიცია, ხო, აი, საგარეო ორიენტირების და ქვეყნის განვითარების. მას შემდეგ რაც ეს პოზიცია გაცხადდა, არა სრულიად ნათელი გახდა, რომ ესეთი პარტია მიუღებელი იქნება ხალხისთვის, არა? ამიტომ ხალხი ასეთ პარტიასთან თავის სოციალური პრობლემების გადასაწყვეტად არ მივა და არც შეიძლება მივიდეს პრორუსული პირდაპირ საბჭოთა კავშირში, ვისაც უნდა შესვლა ასეთი ელექტორატი. და ეს ამან გამოიწვია ის სურათი, რომელიც დღეს გვაქვს შეიძლება. მე ვფიქრობ, რომ კი, იმიტომ რომ 10000 კაცი გადაიქცა 500 კაცად, მე 400 კაცად ოდოურში, მე რატო? იმიტომ რომ გამოიკვეთა ის, რომ საქართველოს დროშა არ ფიგურირებს. 26 მაისის ეს სახალხო კრების, ესე რომ ვთქვათ, და ბურჯანაძის მიერ ორგანიზებული აქცია. ამ ასოციაციამ, არა, იქ მისვლა იმის სახალხო, რა ქვია, ქართული პარტიის წარმომადგენლების, არა შეიტანა კონტექსტი. გასაგებია. გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ბატონ ზურას აზრია საინტერესო, იგივე ნეიტრალურ ფენასთან დაკავშირებით და ასევე უნდა განვაგრძოთ ამ თემაზე საუბარი, დაგველოთ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. Аргументებს ჩვენ საუბრობთ მიმდინარე მოვლენებზე ზურაბი გვავა დავით ამირეჯიბი ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონ ზურაბ, ვიდრე ბასის განცხადების ანალიზზე გადავიდოდეთ, მე მაინც მინდა თქვენი ერთგვარი შეფასება მოვისმინო იგივე ნეიტრალური ფრთის წარმომადგენლებთან დაკავშირებით. ბატონმა დავითმა უკეთ ესე ჩამოაყალიბა თავისი პოზიცია რა მდგომარეობაში იმყოფება ზოგადად საზოგადოება დღევანდელი რეალური მოვლენებიდან გამომდინარე. თქვენც ესე მიგაჩნიათ? იცით რა, მე უდნა განსხვავებული მოსაზრება მაქვს საზოგადოების ნეიტრალურ ნაწილზე, უბრალოდ იმ ნაწილზე, ვისაც ჯერ არჩევანი არა აქვს თუ ჯერ ვერ გააკეთა არჩევანი. Amândoi garcoule, წარმოდგენა ცოტა სხვანაირი მაქვს. Და ეს წარმოდგენა ეფუძნება სწორედ იმ თეორიას, პოლიტოლოგიურ, პოლიტექნოლოგიურ. Საერთოდ არჩევნები ხო დაკავშირებულია სწორედ ამ ნეიტრალურ ადამიანებზე მუშაობს უკველა. Როგორც მარცხნიდან, ისე მარჯვნიდან. ეს პოლარულად დაპირისპირებული ორი ძალა ცდილობს, რომ ეს ნეიტრალური ხალხი მიიზიდოს. Ეს ნეიტრალური სლად ნეიტრალური არ არის. მეტნაკლებად ის უფრო ვთქვათ ერთ მხარეს ან მეორე მხარეს იყრება. ან დაკვირვების პროცესია, ან ეს არის ფიქსაცია ხდება ნეიტრალური პოზიციის, თორე ის რეალურად ნეიტრალური არ არის. Უფრო მეტად ივარაუდება, რომ ის უფრო მეტად უარყოფითად ან და კრიტიკულად არის განწყობილი ხელისუფლების მიმართ, ვიდრე ოპოზიციის მიმართ. მაგრამ არჩევნების გზით ფიქრობს გარკვეულწილად, არჩევნებზე ფიქრობს საკუთარი პოზიციის დაფიქსირება? იცით რა, იმას არ გადაუწყვეტ, იმას არ უნდა ომი, იმას არ უნდა რაღაც გარკვეული დისკომფორტი. ის არის ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც საზოგადოებაში ობივატელის სახელით არის ცნობილი და ის არ არის ესეთი აქტიური ჩართული პოლიტიკაში აქტიურად. ის სულ არის ორიენტირებული შეინარჩუნოს თავის დღევანდელი მდგომარეობა. ესეთი ადამიანები ყველაზე მეტნი არიან. თუ დაუშვათ, ესე იგი თაკეთ 5-5%-ია, ეს უკვე რაღაც გარკვეულ პოლარიზაციას ნიშნავს. თუ 8%-აც და ეს უკვე ომის ფორმულას ნიშნავს, რომ უკვე ომის ფორმულა ყალიბდება საზოგადოებაში და თუ მეტია, ეს უკვე ომი იწყება, რეალურად დაიწყება. პატარა საბაბია საჭირო, რომ ეს უკვე რეალური ომი დაიწყოს. მაგრამ ამ სიტუაციაში ნეიტრალური საზოგადოება საკმაოდ დიდია და ყველა ცდილობს და არაფერი ამაში გასაკვირი არ არის, რომ იგივე ოქროაშვილი ცდილობდეს ამ ნეიტრალური საზოგადოების თავისკენ წავა. ხომ არა, არ შეშინებით, ხო, ესე იგი, რომ თუ ნეიტრალური იქნები, სხვადასხვა ფორმით ჩემოდათ რისას, ხო? ჩემოდათ სხვადასხვა ფორმით ხელისუფლების და ტოტალიტარული ფორმა არ უნდა ჩაატარა ამან. სტალინი ცდილობდა ეგრეს. სტალინიც იგივე ცდილობდა. გულაგებით ცდილობდა ზუსტად მაგას, რომ ნეიტრალური არ ყოფილიყო ხალხი. შედარება სტალინი, მაგრამ სტალინმა მაგი გააკეთა. სტალინის დროს ეს 200 მილიონი კაცი დაშინებული ყავდა და კაცი შვილი ხმის ამოღები არ იყო. ყველა ტოტალიტარული საზოგადოება რა არის? სადაც არ არის ნეიტრალური ეს ელექტორატი. ამ სიტუაციაში შეიძლება ფორმულაც დაეწერო. კითხვა არისო დასმული, მაგრამ ამ სიტუაციაშიც ხო აი მოიტანა უბრალოდ სიტუაცია ეს ვითარება, რომ ჩვენ 7 ნოემბრის სიტუაციაში რა გაიხსენე როგორი ვითარება იყო. დაშლილი იყო რეალურად მიტინგი, ხალხი არ იყო. დიახ. ის რომ ცოტა ხანი ეს არ ჩარეულიყო.
am situație și care supleba. Aranair dașelas, aranair. Și din noiembrie are cineva. Da, cu el a perei gata gurde buda sus cu anaira. Echelat, situația, rugor, ert care su gasa sule linieța, tam ca ochi sapte. Echelat, hinomel, e că se bari cadă bisa martorida, tank izgamu cu anico, tu sa ambu de roi, că se cocktaile mi da, aruice, se vise, mi conda pic magnam. Me, verdavina hez, da, arcea situația, acro rusă mi copilul cu ne, mi se ambu pe hlavi. Da, moizem nu da, uamravi argumente, niti s heli supleba gamo vidu da rogu. Kasagebe, kasagebe. Se da erd gavakzelo, ekhla utsepro ar damavitsqdes. Segi 26 maisi, 9 aprili, drosha, ai ragats eronuli simboloebi da dgheebi, ari ra, icit soret ai qvelas gamaertianebeli. Kartvelis, ebraelis, somekhis, rusis, vin sakartvelos tskhovrobs. Are სხვადასხვა რელიგიების წარმომადგენლების, პოლიციის, ასე ვთქვათ, ოპოზიციის, არა, ბანდიტების, ხულიგნების, ნორმალური, ყველას აერთიანებს იდეა. Და უყურეთ, როცა მიტინგი აი ამ 26 მაისის ფაქტიურად ჩაშლას გულისხმობს, ესე იგი ილიას აკაკის ვაჟას, დავით აღმაშენებელს, ესე იგი საუკუნეებს ყველაფერს აერთიანებს ეს იდეა. როდესაც ჩვენ ამას ვებრძვით, ჩვენ ვებრძვით ნეიტრალურ ერთიან თლიან საქართველოს და ამ იდეას. დავაკონკრეტოთ ყველას ვაერთიანებს. იქ ადამიანები საუბრობდნენ იმაზე, რომ ჩვენ აღლუმის წინააღმდეგა ვართ, ჩვენ არ გსურს აღლუმი ჩაიბაროს იმ ადამიანმა, რომელიც რომელსაც უნდა ჩაიბაროს. ისიც რა ექსკლუზიური დღესასწაული მიშასე არ არის ეს. ეს არის ეროვნული დღესასწაული და ეს არის მთლიანად საქართველოს
მოცემული აი ამ ფენომენში ერთიანობა. Როდესაც ჩვენ აი ამას ამათო ინფორმით უპირისპირდები, ჩვენ უპირისპირდები გამოსავალს, აი პალაჩკოვი რუჭაჭკოვი. Არა რომ შეიძლება ამ რუსულ ტერმინოლოგიას დაწოდა და არა, იმიტომ რომ ეს არის საბჭოთა ცნობიერება და მე ვიღებ სპეციალურ ტერმინებს, რომელიც ამას ახასიათებს. ესე იგი ამას სრულად განზრახ ვაკეთებ, არა საბჭოთა ტერმინებს ვი მომაქვს. Ესე იგი, საქმე იმაში არის, რომ ჩვენ არ შეიძლება იმ ვჭრიდეთ იმ ტოტს, რომელსაც ვხედავთ, იმიტომ რომ ეს არის ერთიანობის და მთლიანობის. Ჩვენ თუ გვინდა დავიბრუნოთ აფხაზეთი, გვინდა ტერიტორია, ასე ვთქვათ, გვინდა დაბრუნდნენ უკან დევნილები, არა, აღდგეს ერთ ჯერ უნდა აღვადგინოთ და ვიფიქროთ ეროვნულ მთლიანობაზე, ეროვნულობაზე, როგორც ასეთზე. Და ეროვნულობა არის აი ეს ფუნდამენტალური მოვლენები, რაც საუკუნეები ჩვენ ერმა მიაღწია და ასე ვთქვათ, ხელში გვაქვს ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ, ერი ვართ, გვაქვს ჩვენი სიმბოლოები, გვაქვს ასე ვთქვათ, არაჩვეულებრივი დღე, როგორც 9 აპრილის 26 მაისი და ეს საერთოა. გესმით აი ყურეთ, როცა ეს საერთო არის. მაშინ პარტიების დაპირისპირება, მაშინ ბრძოლა. ეს ყველაფერი შეიძლება ასე ვთქვათ, მოარჩინო, შეიძლება მალამო დაადო, შეიძლება ადამიანები შვილი და мама და ძმები და დები. თვითონ ხელისუფლება თუ აქ არის გაგება, რომ ეს არის ექსკლუზიური მისთვის და არამედ არის ეროვნული. არ ვიცი, ეს მათ უნდა კითხოთ. მე მგონი არა. მე ვისაც ვიცნობ ხელისუფლებაში. ისინი კარგავენ გაგებას სახელმწიფოებრივ. მე ვისაც ვიცნობ, ცოტას ვიცნობ, იმათ აქვთ ეს სახელმწიფო. აი ვისაც მე ვიცნობ, სხვა შორის ძალიან დადებითი აი საკმაოდ ბევრი. კი ბატონო, კარგი. სხვა შორის ზვიადის ხელისუფლებაში გაცილებით მეტი პროვოკატორი იყო ვიდრე დღევანდელში. არიან არაჩვეულებრივად ჭკვიანი და ნამდვილი ისეთი ეროვნული და ძალიან გონება გახსნილი და კეთილი ადამიანები, მაგრამ არის ამას იქით არის განწყობები. არის სოციალური ურთიერთობების სტილები, რომელიც აიდან მოდის, იცით, მოქალაქეთა კავშირიდან. იმიტომ რომ უმრავლესობა დღევანდელი ხელისუფლების არის მემკვიდრე მოქალაქე, გამოვლილი აქვს მოქალაქეთა კავშირი. კი, ამრიგებიდან არის. უარყოფილი აქვს, არა, ბევრი რამ გადახალისებული აქვს, მაგრამ უნარჩვევები და განწყობები შენარჩუნებული არის. კარგი, გასაგებია, ბატონ ზურაბ, თუ გსურთ რამის დამატება, უნდა გადავიდეთ უკვე მეორე ნაწილზე. თქვენ განაცხადეთ, რომ ნეიტრალურ საზოგადოებას ანახა, დაანახა იგივე აქციის მონაწილეობა ლებმა ერთგვარი შეგნებულად რო წავიდნენ პროვოცირებაზე ამ საკითხს ამ ყველაფრის რომ ნეიტრალურ საზოგადოებას ანახა რისხანება და სისასტიკე ხელისუფლების ხო ესე ჩამოვაყალიბეთ შეიძლება შეიძლება კი ბატონო და განზრახვა ყოფილი ეს რაც თქვენ აღნიშნეთ საერთაშორისო თანამეგობრობამ ვერ დაინახა 26 მაისის ღამეს ეს რთული საკითხია ეგ ძალიან საერთაშორისო თანამეგობრობა რას ხედავს რა აწყობს დაინახოს და რა არაწყობს დაინახოს საერთაშორისო თანამეგობრობას რა სტანდარტი აქვს ამ შეფასებების მეორე დათოს მინდა ცოტა პატარა ასე ვთქვათ შენიშვნა გავაკეთო დათოს გამოთქმასთან და კომენტართან დაკავშირებით ციცი რა მეც მჯერა ჩემო დათო საკმაოდ ბევრს ვიცნობ ესე იგი ამ ხელისუფლებაში და მეც მჯერა რომ მათ წრფელად უმეტესობას ყოველ შემთხვევაში წრფელად ჯერეთ რომ აკეთებენ ძალიან კარგ საქმეს. მაგრამ რა ვიყოთ იმ ადამიანებს რომელიც იქ გამოვიდნენ, ეს იყო ცოტა ადამიანები არიყვნენ, მით უმეტეს იქით აპრილის პერიოდში 10 ჯერ უფრო მეტი ხალხი გამოვიდნენ. იმ ადამიანებს ჯერათ რომ ისინი დაჩაგრულები არიან იმათთვის ისინიც მზად არიან რომ ეროვნული ასე ვთქვათ ღირებულებებს პატივისცემენ მათთვისაც არის მნიშვნელოვანი ეროვნული ღირებულება მაგრამ მათ აწუხებთ რაღაც კონკრეტული პრობლემები და ეს პრობლემები აწუხებთ სერიოზულად იმდენად სერიოზულად რომ რეალური საშიშროება იყო ნამდვილად და ისინი აცნობიერებდნენ რომ რეალური საშიშროება იყო შეიძლება ამ დონი დამხარისხით საშიშროებას ვერ აცნობიერებდნენ და ვერ წარმოედგინათ რომ ესეთი რამე მოუვიდოდათ მაგრამ საშიშროებას აცნობიერებდნენ და ამის და მიუხედავად მაინც მოუვიდნენ და მაინც დადგენი და მაინც პროტესტი გამოხატეს. ეს არ არის ჩვეულებრივი სიტუაცია. ეს არის 10000-ობით ადამიანი. თუ დაუშვათ ეხლა ამ მომენტში იყო, ნუ 10 თუ უნდა. ეხლა ამაზე სულ სხვადასხვა მოსაზრებები არის. რამდენია ბოლოს და ბოლოს მიტინგზე რამდენი გამოდის, მაგრამ ნამდვილად 100000 იყო აპრილის პერიოდში, 2009 წლის აპრილის პერიოდში. გამოვიდა ეს 100000 ადამიანი, გამოვიდა და პროტესტი გამოთქვეს. ესენი რა ჩამოყალიბებული ასე ვთქვათ იდიოტები არიან, როცა გამოდგამოდიან და პროტესტს გამოთქვაენ, ხედავენ ყველაფერი კარგად მიდის, მაგრამ გამოდგამოდიან და პროტესტს გამოთქვაენ. მათ აქვთ პროტესტი რაღაცის მიმართ. კი, როგორ არის? ისინი
chiar gamodien, euronulii ertienobis, ane, euronulii idei sinade. Este un gamodien, taveți probleme, bis, bogoare, bis, absolut zustia. Absolut zustia, da, suliat, veta, avem și o energie analizieri. Să acum ești magaș, ai citru, socialuri protesti, romeli, sa ați, ah, s-a pus verli. Ești pe holul socialuri protesti, a pe toate. Arari, marto socialuri protesti, mara, tici, la te sari, ai, ragaț, girse, baze, la paraki, ara, ragaț, economicul probleme. Usa martul, bas, grant, sta ședi. Socialul protest, ce auzieblat. Magram, ai amis martva politicosebis mier, ce-ntam, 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 cultura, democratie, saragoc. Ai rogor, te-am normal, cu ec nepșiarea. Es proteste, iar diferențiile bugli, așe nesc cir de vară, ai modi, dau ce rot proiecte, da, ai ac miuat, uite, taurubas, pensie, bihos. Roța politicul, politizația hteva, socialul protest, da, țarlian zogger sași și nișnit, polarizații spirobe și cu etnis, esari, petkebadi, mobile. Da, bagă și geta hmeba. Esari, ce ni gerge robit cu zabali cultura politicului. Da, mi-i divă. Ai dres cu dialogă. Ai dres cu dialogă, ce e tolerantova. Ai heli supleba, unda gahtes tolerantova. Heli supleba, unda gahtes tolerantova. Baton David, is Adamiane, bibisați, cu un ambob de trom. Ese rău, tu cad cuțr pe lat, undat, heli supele pe și ruarii. Ii, uam rave halfieri. Cardia de mine biruarii, rocuri scoi ne-am băbut. Mat, isi nihe dave, ne-am protest, undat romelic, ne-am hătorit, ne-am schrat, li s-a prelis maule de bistros. Te e smit, am protest, is. Rocuri picrop. Ii, citra, pasuhism geblo bari, didi, da, cer instrumente, ici deputate, bis, ai mukcevis, ai instrumentalie, biara. Rom, mat, ai tavis hedva, ara ședzlun, reprezentația, ara tavis proiectis, tavis hedvis, ara bolom de mihoana, da, gamotkma, gamohatoa, da, mere șesruleba. Ara ria se tita hoeci, lice, ce un tam paralel. Amitom, zalien, izrdeba, izprotesti. Rasla barakum, cuida si celi da, ce da, Europa, s-ru cam tari, ho, se ghi, isra țari dres. Nu, gas, ce un ver moestră, vedem. Ho, magram, ce un ertiguac, zalien, argirom, es gamotstileba, arsevops, da, mas guazlevs, Europa zguazlevs, ara, civilizebul samparu guazlevs, oela naira, zalien, znelat vigeb, ce ta gamoșterdi, ce un. Șizoprenium gamogaștere, posttraumatulo stresma, amdenma, ubedureba, omebmara, e zalia se rezultă traumare. Ce era traumire buli eri. Amitom unda metat tu iho tolerantul ertmanetis admi. Unda metat ai șem scara rebro. Teli resursi, ce ni si parubis, ai robnulubis, ara, siketis, comunicabelurubis, ara, estu ara, mokmedi da, ce da, vici nebit. Amitom. Ce era ucide mi-a, mi-aș gida, ce ucide, ce ucide mi-a. Cargi mama, o, romelic sa scai psihologii uriganat, leva, da, cargi echimi, romelic sa zice mihe da, sers. Mai bun e tot așa nu era. Tu pro seriozul îl calci zdrovul na movides. Politica și mine movides seriozul îl competentul. E chiar seriozul e bieri, an fel este. Arar ian competentul e bieri, arar ian seriozul e bieri. Ai cam e cei n-am bu pro ai carge bieri. Undat undat sicatiz gâketeva proiecte bieri unat armo adginon. Cei gine chaos. Mai armă bu pro opoziția să acces. Gine chaos. Îți si cheli supleba. Sait midis. Sait midis. Sacatolos. Sahem tipo. Ras vașelert. Chuen. Carda emisarul, ce ne-a zis, turistul, care a avut nou ihod, da, un dau în gonot, a ne-a dat în meore, a ne-a zis, a ne-a dat în ragaț, a ne-a dat. Ceamu halibe bun, iar ei, vine, ceamu halibe, da, mit hrame, rogor, care a nașit, vii schore, me rame, rame lo deba, a eset, care a nașit, es ut hra, adamienes, i creb adamienes, arunda, te get, care a nașit schore, i creb ima, tunda, sut, care a nașit schore, da, democratia, hombrul, sobis marteloba, i creb adamienes, suhelas, unda, darvice, comunistul, simbol, da, neutralul. Neutraluri sunt martori. Iclem, sucala sunda, șevides, ruseci, tu hoela sunda, ruseci, șefra, gaude, cauși, am ruseci, da, uite, honchiserim ruseci. Agram, tavari are, ac ruseci, șefra, e sutri revoli, da, da, sudi magalitia. Da, am magalit să zic, da, le-am sudi sancțe, mi-o coia. Mie am bun scoas. Ce nu ne șevec, tot aia, madamiene, romeli, romeli, saheli, tați la paracol, heli supleba, tu opoziția. Ce ne-am atunat, dau-ne, ne-am hot de utre, ce nu ar tara, democrate, biara, național democrate, bi, social democrate, bi, pașiden, arvice. Cum ar fi la democrate, bi, ar, heli supleba, șatului. Ce ne-am atunat, dau-ne, ne-am hot risit, risit, gake te baș, egoidile, da, rogori, cneva, is, lasă, ce e gaua. Ca să gebe, ca da se bași, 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 ca seriozul halki arari politica și amitom atsarat seriozul khardache da amitom arari tsulilebebi koeqan. Bodi je reklama eterchi da reklamis shemdeg mousmino tkueni argumentebi am sakitkhebtan dakavshirebi da golodet.
თქვენ უყურებთ არგუმენტებს დავით ამირეჯიბის ზურაბი გვევა ჩვენი გადაცემის სტუმრები პროგრამები არ არსებობს ბატონო დავით ცეთრა პროგრამები ნამდვილად არსებობს მაგრამ ჩვენ არ ვიცით ესე იგი ნამდვილად ზურამ რა თქვა არის სერიოზული პრობლემა ესე იგი აი ინფორმაციული ხასიათის არა რომ მოსახლეობას არ აქვს გარკვეულობა ოპოზიციურ პარტიებთან ხო საერთოდ არაფერი არ ვიცი დაკავშირებით ვერ მოაქვს ჩვენამდე წავიდეს მიშა ერთადერთი ვიც მეტი არაფერი ბატონო ჩვენამდე ვერ მოაქვს ჩვენ ვერ ვაშუქებთ თუ როგორ ხდება ეს იცით რა აი ხო გეუბნებით არა სახელმწიფო ჯერ არ არის საბოლოო ჩამოყალიბებული არა ის რომ ჟურნალისტებს მედიის წარმომადგენლებს არა აი ნაკლები შესაძლებლობები აქვთ რომ ჩვენ მოგვაწოდონ ეს აი ხედვები სახელმწიფო ხო? არა ისეთ რაღაცა ისეთ 2 წუთიანი და თუმდაც 10 წუთიანი რაღაც გამოსვლები. არამედ სერიოზული დოკუმენტები, საიდანაც შეიძლება ანალიზი გაკეთება და თქვა, სად მივდივართ, სხვა სხვა სფეროებში, რა პროექტებია, რა პროგრამებია და შევადაროთ ოპოზიციას. ანუ თქვენც არ გაქვთ კითხვა, სად მივდივართ, პასუხი არ გაქვთ ბატონო დავით. ინფორმაციული ვაკუუმი ნამდვილად არის ამ ხრივ. კი ბატონო, ბატონო დავით, თქვენც არ გაქვთ პასუხი, სად მივდივართ. უფრო მეტად ოპოზიციის ხრიდან არის ვაკუუმი. ნაკლებად ხელისუფლების, მაგრამ მაინც არის ვაკუუმი. ანუ ხელისუფლებიდან გაქვთ პასუხი, სად მივდივართ? Nu gaćnia ra sakitxshi, ganaklebashi, vtkvat ekonomikashi. Zogadat kveqana saitgen. Ara zogadat zneli satme ras, kveqana zogadat midis. Gamitarebisken. Civiluri, evropuli, demokratiuli, ase vtkvat vektori gvaqs. Zogadat. Baton zora, tkveni 1 tsuti da unda davasrulot gadatseba. Kara me eseti ragats gonia ro khelisuflebas ხელისუფლება არ ამარტო ვერ ამბობს, ან არ ამბობს ამას. ხელისუფლება არ ამბობს იმას, ესე იგი საით მივდივართ. Ჩემი აზრით გაზრა ხარ ამბობს, იმიტომ რომ ყველაფერი ზუსტად რო თქواس, აი საი რა იქნება, მათი წარმოდგენით, ესე იგი ცივილური და გამორაგებული ქვეყანა, შეიძლება ადამიანები, უმეტესობა ადამიანები ნამდვილად არ დაეთავა. რა შეიძლება ოპოზიციას, ოპოზიცია ვერ ამბობს ამას და ორი სიტუაცია იმიტომ რომ არიან პროფესიონალები, არ აქვთ კარგად ჩამოყალიბებული, არ აქვთ კარგად ესე იგი იქით არაკომპეტენტურები, აქეთ არაპროფესიონალები. იმიტომ ეგრევე მოხდება დიფერენცირება ელექტორატში. არაეთიკურები არიან ისინი, იმიტომ რომ ზუსტად უნდა გვითხრან როგორ აპირებენ იმიზნების მიღწევას. რის საბოლოო ასე ვთქვათ სახეს თვითონ წარმოგვიჩენენ როგორც ოპოზიციამ რაღაცა კონკრეტული რო თქواس არა იმ წურჩი ხალხი დაიყოფა ერთ-ერთს მიემხრო მეორე და ვეღარ გამოვა ყველა მიშას ძინავამდე გესმის და ყველა მიშას ძინავამდე არის კომუნიზმი ეს არის კომუნისტური რევოლუცია და რაღაც ოპოზიცია მიშა რო გამოვიდეს და თქواس თვითონ რა უნდა ხალხი უფრო მეტად იმდენი ხალხი დაიყოფა აქ ეს მიშას რო ვათქმევინოთ კარგი ბატონო თხოვეთ თხოვეთ ოღონდ სხვა დროს ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა დავით ამირეჯიბი ზურაბი გოა ჩვენი გადაცემის სტუმრები მადლობთ იმისთვის რომ მოგვიდანდით მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა 29-ზე თქვენ გელოდებათ მაესტრო სახალიანბეთი მაგაცინცაძესთან ერთად 10-ზე პირდაპირ საუბარი და ეკაბერძის სტუმარი იქნება მამუკ არეშიძე მე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით ამ ერთი კვირის განმავლობაში ჩემი კოლეგები წარუძღვებიან არგუმენტებს ჩვენ ერთ კვირაში შეხვდებით ისევ ერთმანეთს დროებით